აქვს, ოკეი, კირა არის, ხმალი არის და ნაჯახიც მაინც ავიღოთ. ო მეგობრებო, მოგესალმებით, მე ვარ საბა და არხ 823 და დღეს მეგობრებო, თქვენ გახსოვთ მგონი ის ჩემი წინა ვიდეო, რომელსაც ქვია რას მამა და პოლიცია ამ ეკლესიაში მინიკრაფტში. იქ მე გავიგე საიდუმლო, რომელიც უფრო კარგია, სიმართლე გითხრათ, უფრო კარგია არ გამეგო. მოკლედ მეგობრებო, თქვენ პრინციპში უკვე მგონი ბევრს გინახავთ ის ვიდეო. მანდ მე ვნახე ის ტელეპორტატორი, რომ ნუ მოკლედ პრინციპში თქვენ შეიძლება ვერაფერს ვერ ხვდებოდით მაგ ვიდეოში, იმის გამო რომ თქვენ შესაძლებელია არ გინახავთ ჩემი ის ვიდეო, რომელსაც ქვია რა უქნა ამ გასაღებმა ჩემს სოფელს მინიკრაფტში და ამ ფერმერის სულმა დამეხმარა სოფლის გამოსწორებაში მინიკრაფტში. აუცილებლად ნახეთ ის ორი ვიდეო, ძალიან საინტერესო და შეიძლება ვთქვათ, რომ საშინელიც კი გამოვიდა. მაგ ვიდეოს, ნუ პრინციპში ვინც უყურა მაგ ვიდეოს, მან მიხვდა, რატო გავგიჟდი რომ დავინახე ის ტელეპორტატორი. მოკლედ მეგობრებო, პოლიცია როგორც თქვენ უკვე პრინციპში ხვდებით, აი პოლიცია საერთოდ აღარ არის. ეკლესიასთან იმის გამო მოკლედ რომ მე მოვუყევი, იმიტომ მე ხო ვიცოდი ეგ თუ რა მანქანა თუ რა ნივთიც არის მანდ, აი კიდე დგას მანდ და მოვუყევი ეს ყველაფერი პოლიციას, პოლიციამ გაიგო, ნახა ჩემი ვიდეო და წავიდა, მაგრამ მე ვთხოვე, რომ ეს ტელეპორტატორი დაეტოვებინათ. ნუ პრინციპში დატოვეს, იმიტომ აღარაფერში აღარც კი სჭირდებოდათ, იმიტომ რომ პრინციპში უკვე გაიგეს ეს საიდუმლო. მოკლედ და მე კიდე მე ვაპირებ, რომ ისევ გავემგზავრო მაგ დაწყევლილ სოფელში მინიკრაფტში მაგ ტელეპორტატორით. ვიცი რომ ეს ძალიან, ძალიან, ძალიან დიდი რისკია, მაგრამ სხვა ვერაფერს ვეღარ გავაკეთებ პრინციპში. მე ხო შეგპირდით რომ ასეთ ვიდეოს გადავიღებ და ახლა მეგობრებო ვიღებ. ავიღე მეგობრებო ხმალი, ნაჯახი და კირა, მაინც ვინ იცის რა მოხდება. მე პრინციპში რამოდენიმე წუთით გავემგზავრები იქ, ვნახო ჩემი სახლი, ვნახო მთლიანი სოფელი დავათვალიერო და მერე ეგრევე პრინციპში დავბრუნდები და დავივიწყებ მაგას როგორც საშინელ სიზმარს. ფუჰ, მაგიტომ მოდით აბა შევიდეთ ახლა ეკლესიაში და ვნახოთ, შეძენ უკვე გამარჯობა. მეგობრებო, სიმართლე გითხრათ, მე კი ძალიან ვნერვიულობ, ძალიან მეშინია, მაგრამ ჩემს რისკზე მივდივარ, ასე ვთქვათ, თქვენთვის და ძალიან მაინტერესებს მეც თუ გამომივა გავემგზავრო მაგ დაწყევლილ სოფელში. ფუჰ, მეგობრებო, მოდით აბა გავხსნათ და სიმართლე გითხრათ, ძალიან მეშინია, მოდით მეგობრებო. 3 2 1 და ო მეგობრებო, წავიდა ტელეპორტაცია. ო, так, სტოპ მეგობრებო. ტაქს, გონი უკვე, გონი დამთავრდა. так, მოდით მე მეგობრებო გამოვიდეთ. სიმართლე გითხრათ, არც კი მინდა გამოვიდე და იო გაგიჟება. აი მეგობრებო, როგორ გამოიყურება დაწყევლილი ეს სოფელი, რომელზეც მე გეუბნებოდით. შეხედეთ. აი მეგობრებო, თქვენ უბრალოდ ნახეთ პირველი ნაწილი. მან საერთოდ შოკი იყო, რომელსაც ქვია ამ გასაღებ რა უქნა ამ გასაღებმა ჩემს სოფელს მინიკრაფტში. შეხედეთ, გაგიჟება. სიმართლე გითხრათ, მე ერთი წუთიც კი არ მინდა აქ ყოფნა. შეხედეთ. აქ კიდე ღამე. წარმოგიდგენთ მეგობრებო, აქ მგონი სულ ღამეა, არც კი ვიცი და თუ დღეა, სულ ისეთი დღეა, რომ გაგიჟდებით. იქ შეხედეთ ერთადერთი ნათურა, ნუ ეს პრინციპში მე მახსოვს, რომ ერთადერთი ნათურა მუშაობს. გაგიჟება. აქ მოკლედ მეგობრებო, არც ერთი ჟიტელნიკი არ არის და ის ჟიტელნიკები, რომლებიც აქ არიან, ეს ჟიტელნიკები არიან დაწყევლილები, სუფთა დაწყევლილები და არ არიან ნორმალურები. ოკეი მეგობრებო, მე კიდე რამც მაინტერესებს. აქ წესითა და რიგით უნდა იყოს ის ფსიქი მერი. ტაქს და ტაქს, სტოპ. მერი არ არის. რაღაც სიმართლე გითხრათ, საოცრებაა რო არ არის. так, სტოპ. ნუ პრინციპში მე ახლა მოვიდეთ აბა ვნახოთ ახლა ჩემი სახლი. მეგობრებო, იცით რა მაინტერესებს? სტოპ, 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 სტოპ. და მერის ფერმერის სული. არა მეგობრებო, ფერმერის სული დიდ სამწუხაროდ არ არის, თორე ნუ პრინციპში თქვენ თუ არ გინახავთ ის პირველი და მეორე ნაწილი იმ გასაღების შესახებ, აუცილებლად ნახეთ. უკვე გითხარით პრინციპში რაც ქვიათ. ტაქს, კაი მეგობრებო, მოდით ახლა წავიდეთ და უფრო კარგია დავბრუნდეთ ჩვენს სოფელში. და რა? რა ჯანდა? რას ნიშნავს? სტოპ. სად არის ჩემი ტელეპორტ? სტოპ! აქ იდგა? ნუ კი მე აქ სტოპ, სტოპ, გთხოვთ, მეორე სართულზე იყოს და გაგიჟება, სად წავიდა? სტოპ, так, მე რო რაღაც ეს ყველაფერი არ მომწონს. სად და როგორ? სტოპ, და როგორ ვერ დავინახე და გაგიჟება. სტოპ. ხმალი ხელში. ხმალი ხელში. ხმალი ხელში. სტოპ, სტოპ, სტოპ. так და გაგიჟება, так. სტოპ და მე რო გამარჯობა. ო, საბა, რა კარგია რომ მოხვედი. მოდი გაჩვენებ ჩემს გასაღებს. წინაზე სადღაც გაქრი. რა კარგია რომ დაბრუნდი. იამაე მეგობრებო, ისევ ეს გაგიჟებული მერი! მეგობრებო, მერი? ჩემი ტელეპორტატორი? გონი მეგობრებო, მე ყველაფერი გავიგე. გონი ამ მერმა გააფუჭა ჩემი ტელეპორტატორი და სტოპ! აქ ხო არ და არა მეგობრებო, მე აქ დარჩენა საერთოდ არ მაწვავს. გთხოვთ, თუ შეიძლება ფერმერის სული, გაჯანდაბა მეგობრებო. არც ეს არ გაჩნდა, არც მერი დაბრუნდა, ფერმერის სული არც კი შეხედეთ მეგობრებო, რა საშინელებაა! არა მეგობრებო, მე აქ დარჩენა საერთოდ არ მაწყობს. და რა ვქნა მეგობრებო? ესეც კი არ ვიცი. სტოპ მეგობრებო. იქ კიდე შუქია. так, სტოპ მეგობრებო, შუქი. ერთადერთი მეგობრებო შუქი ჩვენ სოფელში პირდაპირ ფერმერების, ოი, ცხოველების ფერმასთან. შეხედეთ მეგობრებო, არც ერთი ცხოველიც კი არ დარჩა. არც ერთი ცხოველი, იმიტომ მეგობრებო, ესე ის დაწყევლილი სოფელი. აქ ხო დაწყევლილი ჟიტნიკები და ეს დაწყევლილი მერია და ერთადერთი ვინც ნორმალური იყო მაგ დროს, ეს იყო ფერმერის სული, რომელიც არც კი გადარჩა, არც კი გაჩნდა. სტოპ მეგობრებო, შეხედეთ, არც ერთ სახლში არ დარჩა არც შუქი, არც ჟიტნიკები და რაც ჟიტნიკები დარჩნენ, ისინი არიან დაწყევლილები. ეს არის მეგობრებო, ეს არ არიან ჩემი ჟიტნიკები, ეს არიან სუფთა დაწყევლილი ჟიტნიკები. შეხედეთ, ფერმერის სახლი, აქაც არ არის ეს ფერმერის სული, რა ცუდია. დამეხმარებოდა მაინც. მაგრამ მეგობრებო, მე აქ დარჩენა საერთოდ არ მაწყობს. გაგიჟება, так, სტოპ, მეგობრებო, მოდით უფრო კარგია მე ახლა წავალ. ცოტას რაღაცეებს ვიფიქრებ, სტოპ და კომპიუტერი მუშაობს, კომპიუტერი მეგობრებო არც კი მუშაობს, არაფერი არ მუშაობს, შეხედეთ მეგობრებო, ჩემი მეორე სართულიც შეხედეთ, სულ გათიშულია, არაფერი არ არის აქ მეგობრებო, არაფერი ცოცხალი. ხო, დაწყევლილები. так, მეგობრებო, სტოპ, ერთი წუთით მე ახლა გამოვრთავ კამერას და ვიფიქრებ რა ვქნა. მოკლედ მეგობრებო, მე ახლა ვფიქრობ, უკვე გავიდა ნახევარი საათი, უკვე მალე თან გათენდება ეს, აი გათენება მაინც მე დამეხმარება. მოკლედ მე არაფერი ნორმალური იდეა არ მომადგა თავში, გარდა იმისა, ყველაზე რისკზე, ასე ვთქვათ, მივდივარ ახლა. მე მეგობრებო, ერთადერთი იდეა მომადგა თავზე და ეს იდეა არის მოვიპარო გასაღები და გავანადგურო ეგ დაწყევლილი გასაღები. მეგობრებო, მართლა ნახეთ ის პირველი ორი სერია, რომელსაც ქვია რა ვქნა ამ გასაღებმა ჩემს სოფელს მინეკრაფტში და მეორე სერია, რომელსაც ქვია ამ ფერმერის სულმა დამეხმარა სოფლის გამოსწორებაში მინიკრაფტში. აუცილებლად ნახეთ, ძალიან საინტერესო გამოვიდა. ხმალი ხელში უფრო კარგია. ხმალი ხელში და ისევ მომიწევს ამ მერთან შემოსვლა. მე რო გამარჯობა. ო, საბა, შემოხვედი? მოდი ნახე რა გასაღები მაქვს. ლამაზი გასაღები. შენ ძალიან მოგეწონება. მე რო კი ვნახავ და მეგობრებო, და გამყუთში არ არის და ფეჩში არ არის, აქ არ არის და და ო, აი, კი მე რო ავიღო აი გასაღები. ხო, მომეცი გასაღები. კი მაქვს მეგობრებო, დროზე გავიქეცით მეგობრებო, ერთი იდეა მაქვს, როგორ გავანადგურო. ერთადერთი სრული იდეა როგორ გავანადგურო ეს გასაღები და როგორ ყველაფერი დადგეს თავის ადგილას. ერთადერთი იდეა მეგობრებო, დროზე. სად არის ეს დაწყვილილი ლავა? ყველაფერი მეგობრებო ამ მსოფლიოში ახლა არის დაწყვილილი, მაგრამ მეგობრებო არა უშავს. მე გამოვასწორებ ამ ყველაფერს საკმაოდ მეგობრებო, ლავა ლავა და აჰა, всё, გაქრი გასაღებო. იწვი და კიდე ერთხელ იწვი. მეგობრებო, მოდით ახლა დავბრუნდეთ ჩვენს სოფელში. ფუ, მეგობრებო, აი სოფელი და დიდი იმედი მაქვს, რომ ის რო დავწვი ეს განადგურებული ეს დაწყევლილი გასაღები, ყველაფერი დადგა თავის ადგილას, მაგრამ მეგობრებო, სტოპ. აბა ვნახოთ. დიდი იმედი მაქვს იმისა, რომ გაჩნდა ის ტელეპორტატორი და კი მეგობრებო, გაჩნდა! რა კარგია! так, სტოპ მეგობრებო და კიდე ერთი რამ მინდა ვნახო. так, მეგობრებო, აქ უფრო კარგია, ფრთხილად მივიდეთ. так, так და იეს მეგობრებო, ეს მერიც გაქრა! ფუხ, მეგობრებო, რა ბედნიერება! პირველივე სერიაში უნდა დამეწვა პირველივე სერიაში ეს განადგურება, ეს დაწყევლილი გასაღები და ყველაფერი თავის ადგილას დაბრუნდება. всё, მეგობრებო, მე ხა წავედი ამ ტელეპორტატორით გადავტელეპორტდები ჩემს ძველ სოფელში. თქვენ კი მეგობრებო, მადლობა დიდი ვინც უყურე ამ ვიდეოს ბოლომდე. თუ მოგესწროთ დალაიქეთ და დიდი მადლობა მეგობრებო, ვინც უყურე ამ ვიდეოს ბოლომდე. აღარასდროს მეგობრებო გამო ის აღარ დავბრუნდები ამ დაწყევლილ სოფელში მინიკრაფტში. ნახვამდის.